მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს საჯარო გაშლა, კარტის წითელი და ლურჯი დასტა. მოახდინეთ კონცენტრაცია ამ ორ დასტაზე. ჩაიფიქრეთ წითელ, ზოგმა წითელზე ჩაიფიქრეთ. Анда თუ გინდათ ორივეზე ჩაიფიქრეთ, წითელზედაც და ლურჯზედაც. ორ-ორი, ну, ორ-ორი რაღაცა ჩანაფიქრი გექნებათ. ორი რაღაც საოცნებო რაღაც, ხო, ჩანაფიქრი, თქვენი გეგმა, თქვენი მიზანი. ერთი ერთზე და მეორე მეორეზე. ხო, აბა ვნახოთ როგორ ხედავს. ა კარტის გაშლა, პასუხი ბედზე, თქვენს ბედზე, იღბალზე და გამარჯვებაზე. ვინც წითელზე ჩაიფიქრეთ, აი იმაზე პასუხი. ვნახოთ აბა. პასუხი. შვიდიანი სკვერტხები, თქვენი მონდომება საჭირო ამ შემთხვევაში და ინდომებთ კიდევაც, რაღაცა ძალისხმევა, ბევრი წინააღმდეგობებია. ისიც როგორი წინააღმდეგობებია, რაღაც ბევრი ხელშემშლელი ფაქტორებია, შეიძლება ადამიანებიც კი გიშლიდნენ ხელს, შეიძლება რაღაცა სიტუაცია გიშლიდეთ ხელს. მაგრამ თქვენ მაინც თქვენსაც აკეთებთ. აბა ვნახოთ, თქვენ რამდენად გამარჯვებული გამოყავთ ამ სიტუაციიდან. ოთხიანის გულები. ოთხიანის გული, აქ არის უფრო დამშვიდებული, თქვენ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან ისე, როგორც თქვენ ისურვებთ, ყველაზე საუკეთესო ვარიანტით გამოდიხართ აი ამ სიტუაციიდან ასეთნაირად, მშვიდად, დაწყნარებული, დამშვიდებული. ორიანის კვერთხები, რაღაც არჩევანის წინაშე გეხართ. არჩევანის წინაშე, რომ რაღაცა გადაწყვეტილება ვერ მიგიღიათ. მოდით არჩევანთან დაკავშირებითაც ამოირჩიეთ, აბა. აქ არის ორი არჩევანი, 1-2, ხო? ჩაიფიქრეთ აქეთკენ ერთი ჩანაფიქრი და აქეთკენ მეორე ჩანაფიქრი. მარცხნივ ჩანაფიქრი და მარჯვნივ ჩანაფიქრი, მოდით აი ასე გავაკეთოთ, თუ თქვენგან მარჯვნივი არ თუ როგორ არის. აი ასე გავაკეთოთ. ესე იგი, იქითკენ დავდებ ახლა არკანს. იქითკენ რომელმაც ჩაიფიქრეთ, აი აქეთ რომელმაც ჩაიფიქრეთ, აბა ვნახოთ თქვენი არჩევანი და რას გირჩევთ აბა კარტი. რას გირჩევთ? იქითკენ ვინც ჩაიფიქრეთ, ხო? იქითკენ გირჩევთ, რომ რაღაცა სიცრუეში ამოდის ეს საქმე. არ არის თითქოს თქვენი საქმე. აბა ვნახოთ აქეთკენ ვინც ჩაიფიქრეთ. აქეთკენ ვინც ჩაიფიქრეთ, აქ არის ცხრიანის კვერთხები. ცხრიანის კვერთხებში უფრო ბევრად ბევრი პერსპექტივა გაქვთ, რომ მიაღწიოთ თქვენს ჩანაფიქრს. ეს არის ცხრიანის კვერთხები. ნუ გეშინიათ, თამამად გადადგით ნაბიჯი. ანუ ეს აქეთ ამხარეს ვინც ჩაიფიქრეთ, ხო გესმით? ესე იგი არჩევანი, არჩევანი უკვე აი ამაზე უნდა გააკეთოთ. შემდეგ. იღბალი. როგორ ხედავს იღბალს თქვენთვის? თქვენ გიმართლებთ საქმიანობაში, ბიზნესში, კარიერაში. კიდე პასუხობთ აი ამ წითელი დასტიდან. ანუ რაც ჩაიფიქრეთ თქვენ წითელ დასტაზე, ესე იგი იღბალში და ეს საქმიანობაში და კარიერაში, ფინანსებში გიმართლებთ. აბა ვნახოთ პირად საკითხებში. მე ხო არ ვიცი ხო თქვენ რა ჩაიფიქრებთ პირად საკითხებში. აბა ვნახოთ. პირად საკითხებში გაქვთ ნერვიულობა. ძალიან ბევრს ნერვიულობთ. ეს არის ჟვიანის ხმლები. გამოსავალს ეძებთ. გამოსავალს ვერ პოულობთ. რატო გაქვთ ტაძრისკენ ზურგი შექცეული? რატომ შემოკარგო? ტაზარს რომ ზურგი შეაქციოთ, ეს იმას ნიშნავს, რომ სამყაროს შეაქციოთ ზურგი. იმიტომ რომ თითოული ხატი და ზოგადად ტაძარი არის ჩვენი სულის სარკმელი, ასე ვთქვათ. ხატი არის სარკმელი, რომელიც გაჭრილია სამყაროში. მოდით აი ასე ვთქვათ. და თქვენ ზურგს აქცევთ ამას. გახდით ცოტა ეკლესიური, ხო შეიძლება? შედით ტაზარში, სანთელი დაანთეთ, ისწავლეთ ლოცვა თუ არ იცით. რომ თქვენ უფრო გაგიმართლოთ ცხოვრებაში და ასე ზურგშექცეული არ იყოთ. არა მარტო თქვენ, თქვენგანაც ჩანს ტაძარი ზურგშექცეული, იმიტომ რომ თქვენ არ გწამთ ის. როგორც თქვენ იქცევით, ხო, ისე გექცევათ სამყაროც.
მოდით ნახოთ ახლა თქვენი მეორე შეკითხვა. თქვენი მეორე შეკითხვა ლურჯ დას ლურჯი დასტის მიმართ. მეორე შეკითხვა ლურჯი დასტის მიმართ ნახოთ. აქ ჩანს ქალბატონი, სავარაუდოდ თქვენ ხართ საქმიანი ბიზნესვუმენი. ვისაც აქვს საქმე, აი რაღაც კარიერასთან, ბიზნესთან. თქვენზე შეყვარებული მამაკაცი, ემოციური, მაგრამ ცოტა არასერიოზული. შეიძლება ცოტა სასმელზედაც იყოს დამოკიდებული, ან და როგორი აიცით, როცა დალევს, მაშინ ძალიან ისე სიყვარულზე უშტი გაუსკდება ხოლმე და უფრო მეტად უყვარხართ. მოკლედ, ეს პიროვნება არ არის სანდო ამზეთ ურთიერთობაში. ემოციური ადამიანია, მაგრამ სტაბილური არა. აქ არის მხარდაჭერა საქმიანობასთან დაკავშირებით. მამაკაცის მხრიდან. დღის გზაზე. არა, დღის გზაზე არა, საღამოს გზაზე. საღამოს გზაზე შეხვედრა გაქვთ საქმიანი. საქმიანი საუბარი. აი საუბრებია ფულზე, თანხაზე. და აგრეთვე ქალბატონი, რომელიც თქვენს მიმართ ძალიან კეთილად არის გამსვლელი, ძალიან კეთილად გიდგათ, შეიძლება ეს მეგობარი იყოს თქვენი. მოდით ნახოთ გამარჯვებაზე. თქვენი გამარჯვება ფინანსური მიმართულებით. თქვენი გამარჯვება ფინანსური მიმართულებით ნახეთ. ისეთი გამარჯვება, რომ რაღაცა ხანგრძლივი პერიოდით შეიძლება ფეხბეხზე იყოთ გადადებული და მოგდიოდეთ აი ეს რაღაც ფული თავისით. მაგრამ კიდევ გეუბნებით, ამ წარმატებას უნდა შენარჩუნება. ჰარმონიული მდგომარეობა ჩანს. ხო, სიყვარულში, რაღაც ურთიერთობაში, რომანტიკული ურთიერთობა ჩანს. იღბალი. იღბალი. ისევ და ისევ გიმართლებთ თქვენ უფრო საქმიანობაში. იმართლებთ, მაგრამ თქვენ თვითონ ვერ ბედავთ, რომ გადადგათ ნაბიჯი. გადადგით ნაბიჯი და დაინახავთ, რომ გაგიმართლებთ. თუ თქვენ არ გადადგავთ ნაბიჯს, ამას ვერ დაინახავთ და შანსს გაუშვებთ ხელიდან. ფინანსურ გამარჯვებაზე მაქვს საუბარი. ბედი. ბედი, როგორ ხედავთ თქვენს ბედს? თქვენს ბედს, თუმცა ეს წითელისთვის უნდა შემეკითხა. ბედი, შევეკითხოთ წითელს. ბედი. სამიანის მონეტები ჩანს, სამიანის მონეტები თქვენს გვერდით. თქვენს გვერდით არის ადამიანი, რომელიც თქვენზე ფიქრობს, თქვენზე ზრუნავს, თქვენ გვერდით დგას. აქ არ არის გამორიცხული, რომ იყოს ოჯახის შექმნა, ხანგრძლივი ურთიერთობის მერე, ხანგრძლივი ნაცნობობის მერე, აგრეთვე ფეხმძიმობაც. იღბალი, ისევ და ისევ იღბალი. იღბალი, რვიანის კვერთხები. რვიანის კვერთხები, ეს არის ძალიან სწრაფი წარმატება. ძალიან სწრაფი წარმატება, რომელსაც სჭირდება განვითარება. თუ არის ზრუნებთ თქვენ ამის განვითარებაზე, მაშინ ის გაიყინება ერთ ადგილზე და თქვენ ვერ იგემებთ კი არა და ვერ იგრძნობთ, თუ ვერ მიიღებთ, თუ არ მიიღებთ, აი თქვენამდე ვერ მოაღწევს აი ეს წარმატება. გესმით, რაღაც უგემურად ჩაივლის, ასე ვთქვათ. მაგრამ თუ თქვენ თავს ძალას დაატანთ, რაღაცა ძალის ხმევას თუ გამოიჩენთ, აი ეს მოვარდნილი წარმატება, როგორც აი ფრთებს შეისხავს და აი ისეთ ნაყოფს გამოიღებს და თქვენ კმაყოფილი იქნებით. და გამარჯვება. გამარჯვება ნებისმიერი მიმართულებით. გამარჯვება, ნერვიულობა გაქვთ, სანამ აი რაღაცა გამარჯვებას მიაღწევთ, აი ამ საკითხში, წითელ დასტას, რომელშიც თქვენ რაც ჩაიფიქრეთ წითელ დასტაში, აი იმასთან დაკავშირებით, ნერვიულობა ჩანს თქვენი ამ საკითხთან დაკავშირებით. მაგრამ გულის მეფე ამოდის. დახმარება, რაღაც მხარდაჭერა გაქვთ თითქოს, მხარდაჭერა, ცხრიანის მონეტები, მხარდაჭერა გაქვთ. მოკლედ თქვენ უფრო გიმართლებთ ფინანსებში და აი ფულში რა, აი ფინანსური თვალსაზრისით გიმართლებთ. ეხლა მოდით აი ასე გავაკეთოთ, შევაჯამოთ ეხლა ეს ჩვენ, ეს ყველაფერი.
ლურჯები ერთად ავგრიფოთ. Და წითლები ცალკე ავგრიფოთ. Წითლები ცალკე ავგრიფოთ. Და შევაჯამოთ ახლა წითელზე, ვინც ჩაიფიქრეთ. Და რაც ჩაიფიქრეთ, როგორ ხედავს კარტი, აი ამ ჩანაფიქს, საბოლოო პასუხი, შედეგი. რაზედაც ვისაუბრეთ, ხო? რაზედაც ვისაუბრეთ. თქვენ ეკრანზე ხედავთ მონეტას, რომელიც ტრიალებს, ეს არის იღბალი, ბედნიერება, წარმატება. შეგეციოთ. ეს ენერგეტიკა. აბა ვნახოთ, ესე იგი, ბედზე, იღბალზე და გამარჯვებაზე, ვინც წითელზე ჩაიფიქრეთ, აი ეს იმაზე პასუხი, საბოლოო შედეგი. ცხრიანის მონეტები. სამიანის გული. კაროლის გული. გადასარევია ცხრიანის მონეტები. აქ უფრო ჩანს გამართლება ფინანსური, უტყუარი, უტყუარი ფინანსური გამართლება. თქვენი ზეიმი ჩანს კარიერა ფინანსე ბიზნესში. Да, агретве ჩანს გულის მეფე. ვიღაც მამაკაცი გიდგათ გვერდით, რომელიც იცით რა, გულგრილი არ არის თქვენს მიმართ, რომელიც ყურადღებას გაქცევთ, რომელიც ზრუნავს თქვენზე. ეხლა თუ არა, ყოველ შემთხვევაში იქნება. აი ვიღაც მხარში დაგიდგებათ, იცით? ვიღაც მხარში დაგიდგებათ. ეს არის სერიოზული მამაკაცი, შემდგარი პიროვნება, სერიოზული პიროვნება. Да, ეხლა შევეკითხოთ, ვინც შეეკითხეთ ლურჯ დასტას, ვინც ჩაუთქვით ლურჯ დასტას. საბოლოო შედეგი. რა შედეგზე შეჩერდება საბოლოოდ, აი ეს პასუხი, რა პასუხი იქნება თქვენთვის. ვინც ლურჯზე ჩაიფიქრეთ. შედეგი. საბოლოო დასკვნა, შედეგი. აქ ჩანს საქმიანი პიროვნება. საქმიანი პიროვნება, რომელიც არის სერიოზული, კომპეტენტური, რომელიც არ იტყუება, ну, უფრო адвокати. აი, ნასწავლი პიროვნება, ნასწავლი პიროვნება, რომელსაც თავისუფლად შეგიძლიათ შეეკითხოთ და მხარში დაგიდგათ. დაგიდგეთ. არ არის გამორიცხული, რომ ამ პიროვნებასთან რაღაცა გრძნობა გქონდეთ თქვენ. იცით, ფინანსური მიმართულებით, აი ეს პიროვნება ზევით წითელ დასტაში ამოვიდა თქვენს მიმართ პატივისცემით. არის განწყობილი და გიდგათ გვერდით. მაგრამ აი აქ კი, აი ამ ლურჯ დასტაში ამოვიდა შავგვრემანი პიროვნება, სწავლული, უფრო ადვოკატი ან რაღაცა სხვა დარგში კომპეტენტური პიროვნება, რომელთანაც გაქვთ გრძნობა. აი ნახეთ, რომანტიკული გრძნობა. რომანტიკული ურთიერთობა უფრო სწორად. და 10-იანის მონეტები. 10-იანის მონეტები. აი აქ წითელ დასტაში მე არ ვიცი თქვენ რა ჩაიფიქრეთ, შეიძლება ვიღაცას ეს რეზონირდება, ვიღაცაზე არა, იმიტომ რომ თქვენ ძალიან ბევრი ხართ. ეს არის საჯარო გაშლა, შემოკარგებო, არ დაგავიწყდეთ. ხო და 10-იანის მონეტები მოიზაზრება ეს ოჯახის შექმნასთან. აგრეთვე შეიძლება სხვა მნიშვნელობითაც განვიხილოთ. ეს არის უძრავი ქონების შეძენა, რაღაცა დიდი წარმატება. დიდი წარმატება. რომელიც აი ძალიან კარგად გაგიწყვებათ ცხოვრებაში, იცით? აი თქვენ როგორც სამომავლოთ. ეს არის ბედი, იღბალი და გამარჯვება. აი ესეთი პასუხები მივიღეთ თქვენთვის. მე შემიძლია გაჩვენოთ. ეს არის ლურჯი დასტის პასუხი, საბოლოო პასუხი, შედეგი ასე ვთქვათ. აი ნახეთ როგორია. არც ერთი ყვავი არ არის, მხოლოდ საქმიანი მამაკაცი ჩანს, რომანტიკული ურთიერთობა და აი ეს რაღაც ოჯახური მყუდრო, ძალიან ისეთი საუბარი. მაგრამ ჯერ დაოჯახება არა. დაოჯახებაზე საუბარი, ასე ვთქვათ, სერიოზული, სერიოზულად დაოჯახებაზე საუბარი. ხოლო რაც შეეხება წითელს, წითელდასთან ასე გამოიყურება. თქვენ თვალწინ ვიღებდი კარტებს. წითელი დასტაც ასე გამოიყურება. აი ნახეთ. ცხრიანის მონეტები. კარიერაში გიმართლებთ, ხო, რო გითხარით? აი ეს
დიდი სიხარული, ხვავი, ბარაქა და აი ამ პიროვნების დახმარებით აღწევთ აი ამ რაღაცა წარმატებას. აი ესეთი იყო პასუხები ჩემო კარგებო, წითელი და ლურჯი და სტეფიდან. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება ამ შვენიერი ინფორმაციის ფონზე. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დააწკაპეთ, დაალაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, კარტისთვის, ჩვენი არხის წარმატება განვითარებისთვის, ჩემთვის და ზოგადად საერთოდ მადლიერება აუცილებელია, რომ გამოვხატოთ, როგორც ენერგეტიკული გაცვლა გამოცვლის აი ესეთ ფორმატში საჯარო გაშლის დროს. ესე ხდება. სხვანაირად სხვა საშუალება აქ არ არსებობს. თქვენ მისმენთ და მადლობას გამოხატავთ. ეს ბუნებრივია. სამყარო ამას ასმაგად დაგიფასებთ. რაც ეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, სადაც აპლიკაციები წერია. რომელი აპლიკაციიდან გაწყობთ? Viber-ი, WhatsApp-ი, Messenger-ი თუ რომელიც გინდათ? და ჩემი ტელეფონის ნომერიც წერია იქ. შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და თქვენთვის გავშალოთ ტარო ან კარტი, რომელსაც მოისურვებთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.